მომავალი ამჯერად ესტუმრა აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლას, რომელიც მდებარეობს თბილისში. დილა მშვიდობის ბავშვებო. მე ჩამოგიტანეთ კითხვა გორის მეშვიდე საჯარო სკოლიდან და კითხვა არის ასეთი: გაძლევს თუ არა სკოლა საკმარის თავისუფლებას? თითქმის არანაირი შეზღუდვები არ არის, რომ ბავშვმა არაკომფორტულად იგრძნოს თავი. მე კარგად ვთამ სკოლაში თავს და ფიქრობ ჩემი მეგობრებიც ისე არიან. გაქვს თუ არა უფლება, რომ თუ თვლი რომ პედაგოგი მაგალითად რაღაცაში ცდება, აუხსნა მას და უთხრა ამის შესახებ? და ეხ, რადგან ყოველს აქვს საკუთარი აზრის დაფიქსირების უფლება, და მასწავლებმა უნდა გაითვალისწინოს რაღაც დოზით მოსწავლის აზრი. შენი აზრით, ყველაზე მეტად დღეისათვის რა ჭირდებათ ბავშვებს? ყველაზე მეტად ბავშვებს ჭირდებათ განათლება, რომ იყვნენ გონიერები და ტყუილი ბავშვები და ყველაფერში გამოსადეგები იყვნენ. როგორც ისი ობოლ ბავშვებს ჭირდებათ დახმარება. გონიერ რომ ძალიან უნდა გიყვარდეს გართობა და თამაში და გასართობის სივრცე ან რაღაც ეგეთი როგორ არ გაგახსენდა? არ გასართობის სივრცე მასე ძალიან არ იყვარს, იმიტომ უკვე დიდი ვარ. როდის დაგიმთავრდა ეს გართობის ასაკი შენი აზრით? როცა ვიყავ მეორე კლასში და 7 წლის, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემ მეგობრებს მიტუქსებდნენ ყველა თამაში და მცირიან და რაღაც ერთ მეძახიან. მაგრამ დიდი თავი მაქვს, ყოველთვის კოპეშიას მეძახიან. რას? კოპეშიას. ეგ რა არის? გოგრა. არ ვიცი უყურებენ თუ არა შენი მეგობრები ამ რუბრიკას, მაგრამ ერთი რომ ბულინგი ცუდია, მეორე რომ ადამიანს რა ფორმის და რა ზომის თავიც არ უნდა ჰქონდეს, ბულინგი მაინც ცუდია. შენ ძალიან კარგი თავი გაქვს და თან ჭკვიანი. ეს გახსოვდეს. 5-6 წლის ბავშვი არასოდეს ეტყვის სხვას, რომ შენ რაღაცა ისე ვერ გაქვს, არ დავასახელებ ხარებს, ამბობენ ხოლმე უკვე გაზრდილი ბულერები. და მე რატო მოსდით ეს აზრები და რატო მეუბნებიან ამას ხოებს? რა ვიცი, ალბათ ვიღაცისგან გაგებული აქვს, რომ აი მაგალითად რომელიმე მშობელი მეორე მშობელს აბულინგებს, ან სიტყვიერად, ან თვითონ ხელის შეხებით და რაღაცა. ამას რო დაინახავს, თვითონ ჩაოლებს, რომ ნორმა ჰგონია პატარა ბავშვს ყველაფერი და თვითონაც იგივე საკეთებს. შენი ასაკის მოზარდებს რა სჭირდებათ ყველაზე მეტად დღეს? მეტი ყურადღება სჭირდებათ, რადგან გარდატეხის პერიოდია აი ჩემ ასაკში, 19 კლასში, ხო? 14-13 წლისების ასაკში და უნდა მიექცეს ბავშვის აღზრდას რა უფრო ყურადღება. სწავლობ თბილისში, ოღონდ აფხაზეთის სკოლაში, აფხაზეთის, რომელიც წაგვართვა რუსეთმა. რა არის შენთვის აფხაზეთი? რა იცი აფხაზეთის შესახებ? ძირითადად მის სილამაზის შესახებ ვიცი და ისტორიაც ვიცი, ანუ როგორ წაგვართვეს აფხაზეთი. აი რაღაცნაირად გრძნობ, რომ შენი ფესვები იქ არის? დე. ჩვენი ქვეყნის კუთხეა. მაინც და მაინც რომ წაგვართას, არ ნიშნავს, რომ ჩვენი აღარ არის. როგორ შეიძლება შენი აზრით, რომ შევრიგდეთ ჩვენ და აფხაზები? უნდა მოველაპარაკოთ ისე, რომ გავხდეთ ყველა მეგობრებით. ვის უნდა მოველაპარაკოთ? რუსებს. შემოვიდა ამდენი ომი. ახლა კიდე უკრაინას იღებენ, როგორც აფხაზეთი წაგვართვეს. მე ასე მგონია, რომ თუ მაინც მოველაპარაკება მოხდა, მაშინ გაერთიანდებით და ყველაფერი კარგად იქნება. შესაძლებელია, რომ შევრიგდეთ? სიმართლე რომ ვთქვა, არ ამგონია, მაგრამ თუ მოხდა, მაშინ ძალიან კარგი იქნება. ჩვენ ამ კონფლიქტის მოგვარება უნდა ვეცადოთ არა ომის შესოლებით, არამედ პატარ-პატარა გადადგმული ნაბიჯებით. მაგალითად, როგორიც არის ჩვენი მხრიდან აფხაზური ენის შესწავლა. სწავლობთ აფხაზურს? დიახ, ჩვენ სკოლაში ისწავლება აფხაზური ენა. რამის თქმა შეგიძლია აფხაზურად? სარა ვარა ბზია იზბოიტ. ნიშნავს ჩვენ თქვენ გვიყარხართ. ჩემი აზრით მარტო ერთი მხარი არ უნდა ცდილობდეს, რომ ანუ მაგალითად როგორც ქართველები შევიან, ხო? აფხაზებიც უნდა იყვნენ ჩართული, ცალ მხარეს აზრი არ აქვს მაშინ, მარტო ჩვენ რო გვინდოდეს დაბრუნება. ხო, თუმცა არის რაღაც მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც უნდა მათაც უნდა გადადგან რაღაც, ხო, აფხაზეთს უშლის რუსეთია. ხო, ეგეც არის. შენ იცი რომ საქართველოში არიან ადამიანები, რომლებიც გულშემატკივრობენ რუსეთს? შენი აზრით რა მოძრავებთ ესეთ ადამიანებს? ფული ან თანხა, რა ვიცი. ალბათ უნდათ ისე ვის დრო, როდესაც ყველაფერი აფი იყო, მაგრამ მათ არიცოდნენ რომ რუსები ასევე მათ ართმევდნენ კუთხეებს და ასევე ართმევდნენ ენას, საკუთარ ქართულ ენას და რუსებს უნდათ რომ თავარ ენად გამოცხადებულიყო რუსული ენა. საქართველოში მამები რამდენად არიან ჩართულები ბავშვების აღზრდაში, შვილების? უმეტესად არ არიან ჩართულები, მაგრამ ფიქრობ რომ უნდა ჩაერთონ. გონიათ რომ მხოლოდ და მხოლოდ დედის საქმე არის, რომ ბავშვი აღზარდოს. არსებობს თუ არა ქალისა და მამაკაცის პროფესიები? დიახ.
ქალი პროფესია მაგალითად იქნება დიზაინერი. მამაკაცის? მამაკაცის იქნება მაგალითად პოლიტიკოსობა. მაგალითად ქალის პროფესია იქნება ძიდა. შეიძლება რომ კაცმა არც ისე საჭმის გაკეთება და ქალმა იცოდეს. შეხوار გეწყინება რომ გითხრა რომ ცდები. არ ცდები. ვერ შეოთანხმდით. მაგალითად არის პროფესია ფარმაცია, რომელსაც აი მაგალითად თუ მამაკაცი ჩააბარებს, რაღაცნაირად რა გინდოდა შენ ხომ კაცი ხარ აქ და რატომ ჩააბარე? ესეთი სტერეოტიპები უნდა დაიმსხვრეს, რომ განვითარდეთ უფრო. ყოფილა ეგეთ შემთხვევა, რომ აი გამჩენია სული, რომ დავხმარებოდი აი სახლში დედა ჩემს, რომ აი მაგალითად მომეგავა და მამა ჩემს თქვამს, რომ შენ რადგინა ცოცხი ქალი ხო არ ხარო და ბევრი ყოფილა მაგაზე მიკამათია მამა ჩემთან, რომ არ შეიძლება ესე თქო, აი რატო გონია, რომ მაინც და მაინც ეს ქალის საქმეა თქო. მამა თუ გადაარწმუნე? კი. ცოცხია უღია იმის მერე თვითონ? კი. მართლა? ნამდვილად. შენ ყოჩა. ეს არის სიყვარულის და ზრუნვის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო გამოხატვა. არა, ეს ქალის საქმეა, იმიტომ რომ ყოველთვის მე შეხმარები დედა ჩემს, იმიტომ რომ თვითონ დაღლილი მოდის და მე მაგის თავი არა აქვს. კაცო, შენ არ თქვი რომ ქალის საქმე არსებობს და კაცის საქმეა და კაცი ვერ აკეთებს იმ საქმეს, ანუ შენ აკეთებ იმ საქმეს? მიშლიბორა. შენ რომ შეგეძლო სკოლაში მოიწვიო ნებისმიერი ადამიანი გაკვეთილის ჩასატარებლად. ცოცხალი, არაცოცხალი პერსონაჟი, ნამდვილი მსახიობი თუ აი ვინც გინდა იყოს, ვის მოიყვანდი? აი სრული გასაქანი მიეცი ფანტაზიას. მოვიყვანდი რომ ჩვენ გვასწავლოს გიაყანცოს, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ნიჭიერი და ძალიან გასაოცარი მუსიკოსი. ისტორიის გაკვეთილს ჩავატარებინებდი დავით აღმაშენებელს. და შევეკითხებოდი როგორ შეძლო დაنگრეული საქართველოს აი იმ დონემზე მიყვანა რაც იყო მე-11 საუკუნეში. განათლების მინისტრი რომ იყო რა შეცვლიდი აი განათლების სისტემაში სასკოლო? მე-12 კლასელებისთვის დავამატებდი არჩევით საგნებს და ამ 12 კლასელებს შეეძლებათ აირჩენის საგანი, რასაც აბარებენ აბიტურიენტების დროს და უფრო მარტივი იქნება მათთვის თანხასაც დაზოგავენ და ისწავლიან კიდევაც. ჯერ არ ყოფილა სკოლა, სადაც ეს არ მითხრეს. დასვენებები იქნებოდა 10 წუთიანი. სპორტულ აქტივობებს ჩავატარებდი სკოლებში. მეტს ვიდრე არის. დიახ. ჩემპიონატები რო ჩატარებულიყო სკოლებს შორის, აი ფეხბურთი იქნებოდა, ეს კალათბურთი, ფრენბურთი, მნიშვნელობა არ აქვს. სკოლებში ვუზრუნველყოფდი ბიოლოგიის, ქიმისა და ფიზიკის ლაბორატორიებს, რადგან რასაც წარმოვიდგენთ, უფრო მარტივი არ არის გასაგებად და რა როდესაც თვალსაჩინოდ დავინახავდით, უფრო მარტივი იქნებოდა სასწავლად. შენს მშობლებს რას ურჩევდი? სხვა ბავშვის მშობლებს ურჩევდი, რომ უფრო მეტი თავისუფლება მისცენ და კითხონ ხოლმე მათ შესახებ რაღაცეები, რადგან გაიგონ, როგორი არის სინამდვილეში მათი შვილი. ყოველ დღე მათ უნდა ვკითხონ ბავშვებს, თუ რა წუხებთ მას სკოლაში, რამე ცუდი ხო არ მოხდა და მათ უნდა შეეძლოთ, რომ ბავშვს ასე მიახვედრონ, რომ ზრუნავენ მას. საქართველოს ადამიანი იყოს, რა იქნებოდა მისი მთავარი დადებითი თვისება და მთავარი უარყოფითი? უარყოფითი იქნებოდა ის, რომ აი საქართველოს არის ბევრი ძალადობა. დადებითი მხარე ის იქნებოდა, რომ შეიძლებოდა ცეკვა. კარგი ცეკვა თანაც, ესეც ვთქვა. საქართველოს გამორჩეულია და საქართველოს ხალხი ცეკვით და სიმღერით. და სიმღერით. ძალიან მიმდობი ადამიანი იქნებოდა და დადებითი თვისება რომ ძალიან მტკიცე ხასიათი ექნებოდა, გაუტეხელი იქნებოდა. საქართველოს ადამიანი ყოფილიყო, ჩემი აზრით, მისი ყოფილი თვისება იქნებოდა რომ აგრესიული იქნებოდა ძალიან და დადებითი თვისება რომ ჯერ ლამაზი, ძალიან ლამაზი იქნებოდა და მიმდობი ასევე. ბევრ აგრესიას ხედავ ქვეყანაში, ამიტომ გაგიჩნდა ეს ასოციაცია? დიახ. მისი დადებითი მხარე იქნებოდა სიძლიერე და უარყოფითი იქნებოდა იმ რესურსების არ გამოყენება, რომელიც მას გააჩნია. ძლიერები რაში ვართ? ძლიერები ვართ ჩვენი ქვეყნის სიყვარულში. ქვეყნის სიყვარულს რითი გამოვხატავთ? ხوار გვიჭირს ცოტა ამაში. თვითონ იქნებოდა საქართველო ყველა ჭირის მიუხედავად ძლიერი. რო ამბობენ ხოლმე რომ საქართველოს ადგილი ევროპულ ოჯახშია, რომ ჩვენ ევროპულ ოჯახს უნდა დავუბრუნდეთ, რა არის შენთვის ეს? ჩემთვის ევროპა არის გზა განვითარებისკენ. არის განვითარების გზა და გაძლიერება. ჩემთვის ევროპა არის თავისუფლება, უფრო მეტი თავისუფლება ვიდრე საქართველოში. რა გჭირდება შენი ქვეყნისგან?
აი შენ ხარ ამ ქვეყნის მომავალი, მაგრამ სანამ შენ გასცემ რაღაცას მისთვის, მისგანაც გჭირდება. ხო, სიყვარული. ხალხის სიყვარული. სიყვარული ერთი და მეორე რომ დაცულად ვიგრძნო თავი ჩემს ქვეყანაში. მხარდაჭერა გულში დგომოდა სიყვარული. საქართველოს გამჭირდება მხარდაჭერა, რადგან მივაღწიო იქამდე, სანამ მე თვითონ გავცემ საქართველოსთვის რამეს. მე საქართველოს გამჭირდება მეტი თავისუფლება, სიყვარული და განათლება. მე საქართველოს გამჭირდება კარგი განათლების სისტემა, რადგან შემდეგ ისე მას დაвихმარო. გამჭირდება საქართველოს გარო თავი დაცულად ვიგზო. მე საქართველოს გამჭირდება ხალხის ერთიანობა. ეს იყო რუბრიკა მომავალი აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლიდან. ესენი მომავლის ბავშვები არიან.